მასშტაბური და უწყვეტი საპროტესტო აქციების ფონზე ქართული ოცნება მორიგ საკანონმდებლო ცვლილებებზე საუბრობს. უმრავლესობის 3 თებერვლის რამდენიმე საათიანი სხდომის მთავარი თემა ქვეყანაში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები აღმოჩნდა. სხდომის დასრულების შემდეგ ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა მამუკა მდინარაძემ საზოგადოებას ამცნო, რა იქნება მე-11 მოწვევის პარლამენტის საგაზაფხულო სესიის მთავარ დღის წესრიგში. მისი თქმით, საკანონმდებლო ცვლილებები ქვეყნის ეფექტურად მართვისთვის ხელისუფლებას შესატყვის ბერკეტებს მისცემს. მესაკუთრის წინასწარი თანხმობის გარეშე იკრძალება დახურულ სივრცეში, შენობებში, აქციების ჩატარება, წვრილმანი ხულიგნობისათვის, ვანდალიზმისათვის, სამართალდამცავი ორგანოს წარმოადგენლის მოთხოვნის დაუმორჩილებლობის და მათი შეურაცხყოფისათვის, სასამართლო შესასვლელების ბლოკირებისათვის და სხვა მსგავსი, ბევრი ასეთი იცით, ადმინისტრაციული კანონდარღვევისათვის ჯარიმები იზრდება და ასევე იზრდება ადმინისტრაციული პატიმრობის ვადაც 60 დღემდე. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევად განისაზღვრება სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის საჯარო მოსამსახურის სიტყვიერი შეურაცხყოფა მის საქმიანობასთან დაკავშირებით, რისთვისაც ასევე მკაცრი სანქციები განისაზღვრება. სისხლის სამართლის კოდექსშიც გვექნება მთელი რიგი ცვლილებები, რომლებიც განპირობებულია ფსევდოლიბერალების ფაშისტური ქმედებების პრევენციის მიზნით, რასაც მრავლად ხედავთ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. კერძოდ, ძალადობრივი ქმედებებისკენ საჯაროდ მოწოდება. აქამდე ижებოდა მხოლოდ ჯარიმით და საზოგადოებისათვის სასარგებლო შრომით, არსებული იცვლებით ამ ქმედებისათვის განისაზღვრება პატიმრობა, ეს არის უკვე სასჯელზე და არა სახთელზე საუბარი, პატიმრობა 3 წლამდე ვადით. იზრდება სისხლის სამართლებრივი პატიმრობის ვადა პოლიციელების მიმართ წინააღმდეგობის, მუქარის და ძალადობისათვის და ეს გადავა მძიმე დანაშაულთა კატეგორიაში 5 წლიდან 6 წლამდე ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ასევე მკაცრდება სანქცია პოლიციელზე, ხელისუფლების წარმომადგენელზე და მათი ოჯახის წევრებზე თავდასხმისათვის, ჯგუფურობის, არაერთგზისობის, სასჯიში საშუალებით განხორციელების შემთხვევაში. ცვლილებათა ჩამონათვალი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა და სისხლის სამართლის კოდექსის უკვე 8 არსებულ კანონში მოქმედი რეგულაციების გამკაცრებას ითვალისწინებს. სასჯელისა და ფინანსური სანქციების გაზრდას არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოში მიმდინარე საპროტესტო ტალღასა და როგორც მისი ჩახშობის, ისე მოქალაქეთა რეპრესირების მორიგ მცდელობად აფასებენ. უფლებადამცველთა ნაწილის თქმით, განსაკუთრებით შემაშფოთებელია ადმინისტრაციული პატიმრობის ვადის ცვლილება, რომელიც 15-დან 60 დღემდე იზრდება. მე მინდა საზოგადოებას შევახსენო, რომ პატიმრობის ვადა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში იყო 90 დღეც და ქართული ოცნება ამაყობდა სწორედ იმით, რომ მათ შეცვალეს ეს და 15 დღემდე ადმინისტრაციული პატიმრობა დაადგინეს, ამას წერდნენ სხვადასხვა ანგარიშებში და მიუთითებდნენ როგორც ჰუმანურ გადაწყვეტილებას და ადამიანის უფლებების დაცვისთვის მიმართულ ნაბიჯს და როგორც ჩანს, მათ საერთოდ უარი თქვეს, მათ შორის ამ საკუთარ სიტყვებზე და ახლა გადაწყვიტეს, რომ აქციის მონაწილეების დასჯის მიზნით და რეპრესიების უფრო მეტად გამძაფრების მიზნით გამოიყენონ კანონმდებლობის კიდევ ერთხელ ცვლილება და ეს კანონმდებლობა გახადონ უფრო მკაცრი, რათა ადამიანებს აღარ მოუნდეთ აღარც პროტესტის გამოხატვა და მათ საერთოდ უარი თქვან საკუთარი უფლებების დაცვაზე და საჯაროდ საუბარზე იმ პრობლემების გამო, რომელიც ქვეყანაში ხდება. უფლებადამცველთა ნაწილის განცხადებით, იმ ფონზე, როდესაც შინაგანსაკუთრებთა სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის, მათ შორის მაღალჩინოსნების მხრიდან მშვიდობიან დემონსტრანტებზე ფიზიკური ძალადობისა თუ სიტყვიერი შეურაცხყოფის არაერთი ფაქტი არსებობს და არც ერთი მათგანი არ არის პასუხისგებაში მიცემული, მსგავსი კანონმდებლობის მიღება მორიგი ანტიდემოკრატიული ნაბიჯია. სახელმწიფო ცდილობს, რომ როგორმე რეპრესიული მანქანა ისე ამუშაოს, რომ აქციებზე ზეგავლენა კონდეს, თუმცა ერთი უნდა ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, როგორც სვლიან აუარესებენ, მათ შორის ადმინისტრაციულ კანონმდებლობას, სისხლის სამართლის კანონმდებლობას, ფაქტია, ქართული ხალხი არ ეგუება, არ ეშინია და ეს იყო ზუსტად დემონსტრირება აქციების და მათ შორის ეს ადამიანები მიუხედავად მძიმე ცემისა და ასეთი მოპყრობისა ყოველ ჯერზე ამბობენ, რომ ისინი უერთდებიან საპროტესტო აქციას. იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი შანსი სწორედ ამ რეპრესიის წინააღმდეგ იბრძოლო. საქართველოს მასშტაბით 2024 წლის 28 ნოემბრიდან მიმდინარე უწყვეტმა პროტესტმა ქართულ ოცნებას აქამდეც უბიძგა შემოიღო კონკრეტული საკანონმდებლო რეგულაციები. 2024 წლის 30 დეკემბრიდან ძალაში შევიდა აკრძალვა აქციებზე სახის დაფარვის, პიროტექნიკის გამოყენებასა და სამართალდამცველებისთვის ლაზერის მინათებასთან დაკავშირებით.
უფლებადამცველების ნაწილმა ქართული ოცნების ეს ნაბიჯიც გააკრიტიკა, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ დემონსტრაციებზე შინაგან სკდა სამინისტროს თანამშრომლებისთვის ნიღბის ტარებაზე არც რეგულაცია ვრცელდება და მათი იდენტიფიცირებაც შეუძლებელია. იურისტების მიერ რეპრესიულად შეფასებული კანონთა პაკეტი ქართულმა ოცნებამ საშემოდგომო სესიაზე დაჩქარებული წესით მიიღო და ამავე ფორმით გეგმავს საგაზაფხულო სესიაზე ახალი კანონპროექტების კანონებად ქცევას.